სამცხე ჯავახეთის შესწავლის შედეგად სამი ძირითადი მიმართულება გამოიკვეთა. ეს არის სოფლის მეურნეობა, მეწარმეობა და ტურიზმი, რომლის განვითარებაც ფეხზე დააყენებს რეგიონს. Ამის შესახებ დღეს 16 მარტს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა სამცხე ჯავახეთში სტუმრობის დროს განაცხადა. ირაკლი ღარიბაშვილი ახალციხეში ბიზნესმენებს შეხვდა და რეგიონის სტრატეგიული და ეკონომიკური განვითარების ახალი პროგრამა წარუდგინა. ეს პროექტი არის მართლაც მე ვიტყოდი რომ ძალიან საინტერესო, ვინაიდან ჩვენი მთავარი ყურადღება დღეს გადაგვაქვს უკვე რეგიონების განვითარებაზე. ჩემი დავალებით თვეების განმავლობაში მუშაობდა რამდენიმე სამინისტრო ამ პროექტზე. ჩვენ სრულად შევისწავლეთ, დეტალურად შევისწავლეთ რეგიონებში არსებული პოტენციალი, არსებული რესურსების მარაგები და ის პოტენციალი, რომელიც არსებობს ყველა რეგიონში. დავამუშავეთ, ეს იქნება ტურიზმი, სოფლის მეურნეობა, სხვა ის წარმოების გაკეთება შეგვიძლია. და მაშინ ორჩევა დღეს მზად იმისთვის, რომ დავიწყოთ რეგიონების განვითარება. ახალციხეში იმყოფებოდნენ ეკონომიკის, გარემოს დაცვის, ინფრასტრუქტურის, ენერგეტიკის, სოფლის მეურნეობისა და ფინანსთა მინისტრები. მათი განცხადებით მთავრობა მაქსიმალურად შეუწყობს ხელს ადგილობრივი ბიზნესის განვითარებას. მნიშვნელოვანი საქმეა ის, რომ თითოეული რეგიონის უნიკალურობა იქნა შესწავლილი, ასევე ის ტრადიციული საწარმოები და ტრადიციული მიმართულებები, რომლებიც ვითარდებოდა ამ რეგიონში. მთავრობა ხელისუფლება მაქსიმალურად ხელ შეუწყობს ადგილობრივ ბიზნესს განვითარებისთვის. ჩვენი მხრიდან იქნება ყველაფერი გაკეთებული, რომ ეს პროექტები იქნეს განხორციელებული, რაც რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაზე, ჩვენი ქვეყნის ცირცვლაზე იქნება ძალიან პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის დროს ბიზნესმენებმა სამომავლო გეგმებზე ისაუბრეს. ხო, ჩვენ გეგმავთ ახალი სასტუმროს გაკეთება საბასტუმის ტერიტორიაზე, ეს იქნება დაახლოებით 100 ადგილიანი 4-სკლავიანი სასტუმრო. ასევე გვაქვს სპეციალური კვლევა შეკვეთილი ამ რეგიონში სამშენებლო მასალების წარმოებასთან დაკავშირებით, რომ ვფიქრობთ 5-მდე პროექტი აქ გამოიკვეთება. ირაკლი ღარიბაშვილი რეგიონების ეკონომიკური პოტენციალის პრეზენტაციას ეტაპობრივად საქართველოს ყველა რეგიონში გამართავს. Thank you.